საქართველოს გენერალურმა პროკურატურამ ჯგუფურად დიდი ოდენობით თანხების თაღლითურად დაუფლების, მითვისებისა და სამსახურებრივი უფლებამოსილების ბოროტად გამოყენების ფაქტებზე 4 პირს ბრალდება წარუდგინა. პროკურატურის მიერ ჩატარებული გამოძიებით დადგინდა, რომ 2021 წელს დანაშაულებრივი ჯგუფის წევრებმა დაზარალებულს შესთავაზეს მის კომპანიაზე დარიცხული საგადასახადო დავალიანების შემცირების, საგადასახადო შეთანხმების გაფორმებისა და კომპანიის ხელმძღვანელი პირების მიმართ სისხლის ამართობრივი პასუხისმგებლობის თავიდან აცილებაში დახმარება, რისთვისაც მას მოსთხოვეს 10,000 ამერიკული დოლარის გადახდა, რასაც დანაშაულებრივი ჯგუფის წევრები თითქოს და ქრთამის სახით ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურის ერთ-ერთ მაღალი თანამდებობის პირს გადასცემდნენ. დაზარალებულმა ჯგუფის წევრებს 6,500 ამერიკული დოლარი გადასცა, რასაც ბრალდებულები თაღლითურად დაეუფლნენ. მოგვიანებით თაღლითობის თაობაზე ცნობილი გახდა შინაგან საქმეთა სამინისტროს საპატრულო პოლიციის დეპარტამენტის პატრულ ინსპექტორისთვის ამ უკანასკნელმა დანაშაულებრივი ჯგუფის წევრებთან მეგობრული და საქმიანი კავშირების გამო არ მოახდინა სამართლებრივი რეაგირება ჩადენილ დანაშაულზე, რამაც დაზარალებული პირის და სახელმწიფოს კანონიერი ინტერესების არსებითი დარღვევა გამოიწვია. ასევე დაზარალებულის მხრიდან სამართალდამცველებისთვის შეტყობინების შიშით თაღლითური ჯგუფის წევრებმა მიყენებული ზიანის ასანაზღაურებლად ხსენებულ პატრულ ინსპექტორს დაზარალებულისთვის დასაბრუნებლად 6,200 ამერიკული დოლარი გადასცეს, საიდანაც მან დაზარალებულს 4,800 ამერიკული დოლარი მისცა, ხოლო 1,400 ამერიკული დოლარი მიითვისა. დანაშაულებრივი ჯგუფის სამ წევრს ბრალდება წინასწარი შეთანხმებით ჯგუფის მიერ დიდი ოდენობით თაღლითობის ფაქტზე წარედგინა, რაც სასჯელი სახით და ზომად 6-დან 9 წლამდე თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. რაც შეეხება პატრულ ინსპექტორს, მას ბრალდება სამსახურებრივი უფლებამოსილების ბოროტად გამოყენების და მითვისების ფაქტებზე წარედგინა, რაც სასჯელი სახით და ზომად 4-დან 7 წლამდე თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. პროკურატურა ბრალდებულების მიმართ აღკვეთის ღონისძიების შეფარდების შუამდგომლობით სასამართლოდ კანონის დადგენილ ვადაში მიმართავს. სისხლის ამართვის საქმეზე გამოძიება გრძელდება.